არის ვაცათოსაბა საღამოშვიდობის მოგესალმებით. საღამოშვიდობისა. გამოვიწვით ჩემი მიკროფონი, მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი შეხვედრა არის მოტივირებულ პედაგოგთა კლუბის ორგანიზებითა და მოტივირებულ მოსწავლეთა თხოვნით. ფორუმი ტარდება რიგით მე-4-ა თუ მე-5 აპრილისთვის ფორუმი. ვუსურვებს ჩვენს მოსწავლეებს წარმატებას. ძალიან ძალიან მონდომებული ბავშვები არიან, თავიანთი მონდომებული პედაგოგით და მე მგონი ჯერჯერობით ამართლებენ პედაგოგის იმედებს და იმედია კვლავაც ასე გააგრძელებენ. მინდა წარმატებები გისურვოთ და დღეს ჩვენი მოსწავლეების მარიამ თუ რომელი ხართ ასე რომ ვთქვათ, ვინც გაუძღები დღევანდელ შეხვედრას. ბაია, გისმენთ, წარადგინეთ თქვენი თავი და მოკლედ მიაქავარ გამოვთავ ჩემს მიკროფონს და ესტაფეტა გადმოგეცათ თქვენ. დიდი მადლობა, წარმატებები მინდა გისურვოთ. მადლობა თქვენ, მიხარია რომ აქ ხართ, ეს ჩვენთვის ბევრს ნიშნავს. დღევანდელი დღის გამოსვლებს მე წარადგენ. პირველ რიგში მე გაგეცნობით, მე ვარ ბაია ქრძელიშვილი, თბილისის კლასიკური გიმნაზიის მე-11 კლასის მოსწავლე და მინდა წარმატება ვუსურვო თითოეულ გამოსვლას. ფიქრობ, ყველანი მზად არიან და დავიწყებ. პირველი გამოსვლელი იქნება საბა დეკანოიძე, რომელიც წარმოგვიდგენს სმინის წინს. მოგესალმებით. ეხლავე გავაზიარე. გაზიარდა ხომ მგონი? რიცხვებს გაზიარებას. გაზიარდა. კი, გაზიარდა. მოგესალმებით, მე ვარ საჩხერის რაიონის სოფელ მერჯევის საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე საბა დეკანოვიძე. და მე დღეს წარმოგვიდგენთ ზმნისწინს. ზმნის თავში დართულ პირის ნიშნებს შეიძლება წინ უსწრებდეს ერთ ან ორმარცვლიანი ნაწილი ზმნისა, რომელსაც ზმნისწინს უწოდებთ. ზმნის წინი ზმნას უფრო სუსტად უკავშირდება, ვიდრე სხვა აფიქსები. თუმცა შინაარსობრივი კავშირი ზმნასთან მჭიდროა. მათ შორის არის ჩართული პირის გვარის ქცევის ნიშნები. გავჭერ, გაიღუნება, გავკეთებს. ქართულში გვაქვს შემდეგი ზმნის წინები: მი, ა, და, შე, გა, გადა, წა, მო, ამო, წამო, შემო, გამო, გადმო, ჩა, ჩამო. გამოყოფენ მარტივ და რთულ ზმნის წინებს. მარტივია: მი, მო, ა, და, შე, გა, წა, მო, გადა, ჩა. რთულია: ამო, გამო, გადმო, ჩამო, გამო, წამო. ზოგიერთი ზმნის წინი ძველი ქართულიდან აღარ შემოგვჩენია, მაგალითად წია ზმნის წინი, რომელიც მხოლოდ წყალთან მიმართებაში გამოიყენებოდა. ქართულ ზმნის წინს მრავალფეროვანი ფუნქცია აქვს დაკისრებული. პირველი: იგი გამოხატავს მოქმედების მიმართულებას ზევიდან ქვევით და ჩა. ჩავარდა, ჩახტა, ჩაენარცხა, ჩაასხა, ჩამოხდა, ჩამოვიდა. ქვევიდან ზევით: ა, ამო. ამოვიდა, ამოვარდა, ამოიყვანა, ამოფრინდა, ამოხდა. გარედან შიგნით: შე, შემო. შემოვიდა, შემოვარდა, შემოიარა, შემოფრინდა, შემოხდა. შიგნიდან გარეთ: გა, გამო. გამოვიდა, გამოიხედა, გამოხდა, გამოფრინდა, გამოვარდა. მეორე: გვიჩვენებს დასრულებულ მოქმედებას, წერს და წერა. მესამე: აწარმოებს აწყოსგან მომავალს, წერს და წერს. ჩემი ხმა ხომ ისმის? მეოთხე: წარმოქმნის განსხვავებული მნიშვნელობის ან ზოგჯერ სრულიად ახალი შინაარსის ზმნას. აიგო, დაიგო, მოიგო. ქართულ ენაში გვაქვს ასევე უზმისწინო და ზმნისწინიანი ზმნები. არსებობს ზმნები ან ზმნის ფორმები, რომელთაც ზმნისწინი არ დაერთვის სრულებით. ასეთებია: წამს, უყვარს, სუს, ღვიძავს, ძინავს, წყინს, დგას, სხურია, მასწავლებლობს, ცოცხლობს, ათენებს, იღვიძებს, ანათებს. ასევე არსებობს ზმნები, რომლებიც უზმისწინოდ არ გამოიყენება. ასეთია: ვალ, ვედ, დი, ძირიანი ზმნები, მოვალ, მოვედი, მოდი. ზოგ ზმნისწინს ძველად სხვა სახე ჰქონდა, ვიდრე დღეს.
სალიტერატურო ენის მანძილზე ძირითადი მარაგიდან ცვლილება არ განუცდია ოთხს, ესენია: მი, მო, შე, და. სხვები კი იცვალნენ. ზოგი მეტად, ზოგი ნაკლებად. ყველაზე მეტი ცვლილება შთას მოვიდა, რომელიც შა იქცადეთ. სხვებს კი ჩამოეკვეცათ ბოლო თანხმოვანი. გარდა ზმისინის შემთხვევაში ρ თანხმოვანი, რომელიც არ არის ზმისინის ბოლო კიდური თანხმოვანი. ძველი სახით შენარჩუნდა ზმისინები. შემდეგ ზნებსა და სახალზნებში. გან. განახლება, განაგძობს, განგმირვა, განდევნა, განდეგილი, განვითარება, განძახვა. განთავისუფლება, განთიადი, განთქმული, განკარგულება, განკერძოებული, განკიცხული, განკუთვნილი, განკურნება და ასე შემდეგ. აღბეჭდილი, აღგზნება, აღდგენ, აღდგენა, აღდგომა, აღზრდა, აღკვეთა, აღკრძალვა, აღმატება, აღნიშნა, აღმოსხვა, აორძინება, აღრევა, აღსრულება, აღმასრულებელი, აღტაცება, აღტყინება, აღფრთოვანება, აღშენება. აქედან აღმაშენებელი, აღმაშენებლობა. აღმაშენებლობა. აღშფოთება, აღწერა, აღჭურვა, აღმოჩენა, აღელვება და სხვა. აღმოსავლეთი, აღმოქვრა, აღმოჩენა, აღმოცენება, აღმოსვლა და სხვა. შთა. შთაბეჭდილება, შთაგონება, შთამომავლობა, შთანთქმული, შთანთქავს, გარდა. გარდამავალი, გარდაუვალი, გარდატეხა, გარდაქმნა, გარდაცვალება. წარ. წარდგომა, წარმავალი, წარმოთქმა, წარმოშობა, წარმომავლობა, წარდგენილი. ყველაზე ხშირად დაშვებული შეცნობები ზმისწინებთან დაკავშირებით. აღნიშნე, განვაგრძე, ანთავისუფლებს, ანხორციელებს, ანზოგადებს. თანამედროვე ქართულში ახალ ზმისწინებთან ერთად მათი ძველი სახეებიც არსებობს. ამის გამო ხშირია აღრევა. აგაწა. ზმისწინების ძველი ფორმებია აღგანწარ. ძველ და ახალ ზმისთან არსებობა იწვევს მათ აღრევას და აქედან გამომდინარე ორთოგრაფიულ შეცნობებსაც. ზმისწინს ვიყენებს სრულად, გაუთიშველად. გან, განვათავისუფლე, წარ, წარადგენს, აღ, აღვნიშნე. არ ვიყენებ ძველი ან მოქმედი ზმისწინების ნარჩენს, ნრღს ზმნებში. ანხორციელებს, აღდგენს, აღზრდის, ანთავისუფლებს, აღბეჭდავს და ასე შემდეგ. ზმისწინის გათიშვა პირველი სუბიექტური პირის ანქცევის ნიშნებით დაუშვებელია. შეცდომები რომ არ დაუშვათ, ზმისწინი ანთლიანად გაუთიშველად უნდა გამოიყენო, ანთლიანად მოაცილოთ ზმნის ფუძეს. სწორი პარალელური ფორმები. აკეთებს, აკეთებდა, გააკეთებს, გააკეთებდა. ავითარებს, ავითარებდა, განავითარებს, განავითარებდა. ასხვავებს, ასხვავებდა, განასხვავებს, განასხვავებდა. ასახიერებს, ასახიერებდა, განასახიერებს, განასახიერებდა. აღნიშნავ, აღნიშნავდი, აღნიშნე. განვაგრძე. ახორციელებს, განვახორციელე, განახორციელე, განხორციელდა. აზოგადებს. განვაზოგადე, განაზოგადა, განზოგადებული, განმაზოგადებელი. ათავისუფლებს, ათავისუფლებდა, განათავისუფლა, განათავისუფლებდა. განთავისუფლდა, გათავისუფლდა. შეამჩნევდით, რომ სწორ ფორმებში ზმნისწინააა წარმოდგენილი. განთავისუფლდა, ან თლიანადვია მოცილებული, ძირითადად აწყო დროში, ათავისუფლებს. ერთადერთი გამონაკლისი, სადაც პირველი პირის ნიშანი წინ უსწრებს, ზმნისინს არის ზმნა ვაღიარებ. ყველა დანარჩენი აღზმისნიანი ზმნის პირველი პირის სწორ ფორმებში ჯერ უნდა დაიწეროს ზმისნი, შემდეგ პირველი სუბიექტური პირის ნიშანი. ვ. აღვნიშნავ. გეზი და ზმისწინი. ზმისწინთა ერთ-ერთი ფუნქცია გეზის გამოყოფა. ზევიდან ქვევით. დაჩა, ჩავარდა, ჩახტა, ჩაინარცხა, ჩაასხა, ჩავიდა და სხვა. ქვევიდან ზევით. ა. ამოკ. ამოვიდა, ამოვარდა, ამოიყვანა, ამოფრინდა, ამოხდა. გარედან შიგნით. შეშემ. შემოვიდა, შემოვარდა, შემოიარა, შემოფრინდა, შემოხდა. შიგნიდან გარეთ. გაგა. გამოვიდა, გამოიხედა, გამოვარდა, გამოფრინდა. ტრადიციული გაგებით გვაქვს საიქეთო და სააქეთო ორიენტაციის წარმოებელი ზმნები. ზმნისწინები. საიქეთო. მი, ა, და, გა, შე, ჩა, გა, და, წა, უგო. სააქეთო. მო, ამო, გამო, შემო, ჩამო, გადმო, წამო, უკმო. დღევანდელ ქართულში უკმო. უკუ, უკმო, ზმნისწინები ისევე აღარ გამოიყენება, როგორც წიაღ, წიაღმო. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა საბა. შემდეგი გამომსვლელი იქნება თეკლა მორჩილაძე, რომელიც წარმოადგენს თემას მაჯამა. გისმენთ თეკლა. გამარჯობა, მართა გამოჩილაძე და ახლა გავაზიარებ ეკრანს.
მოწყობას. გამოჩნდა? კი, გამოჩნდა. დიახ, მოგესალმებით, მართლა გამოჩნდა აკეთე საჯარო სკოლის მეათე კლასის მოსწავლე. დღეისთვის მომზადე მაჯამა. მაჯამა არაბული სიტყვა და კრებულს ნიშნავს. ინგლისურ პოეტიკაში სხვადასხვა მნიშვნელობის მქონე ტერმინია და უპირველესად აღნიშნავს რამდენიმე. ან ერთი პოეტის ლექსს და კრებულს. ამას გარდა მაჯამას უწოდებენ ისეთ ლექსს, რომელშიც თავმოყრილია სხვადასხვა პოეტური ხერხი. ჩამოთვლილია საგნებითი ტერმინები. მაჯამა ერთინებს ერთგვაროვანი ხერხებით თუ თემატიკით დაკავშირებულ ლექსებსაც. ქართულ მოსაზრების მიხედვით მაჯამა ზუსტი რითმის სახეობა. სოფისტიკაები ზუსტად ანალოგიური სიტყვებით. ა სიტყვათა შეკავშირებით თავდება, მაგრამ მათი მნიშვნელობა სხვადასხვა. აღმართ მიდიოდი მენელა, სეზე შემდეგ, ჭმუნის არი მენელა. ცენცხივი მომაფინა მაშინა, სიცოცხლე გრძელ, სიკვდილმავერ მაშინა, კაკი წერეთელი. ქართულ პოეზიაში მაჯამა როგორც ლიტერატურული ხერხი გვხვდება ჯერ კიდევ კლასიკურ ქართულ პოეზიაში. შემდეგ განავითარა სპარსული პოეზიის შესანიშნავმა მცოდნემ, თემურაზ პირველმა. მისი მაჯამა საგანგებო ჩერჩეულ ლექსს დაკრებულია, რომელთა სტოპების დიდი ნაწილი ჰომონიმური რითმებით არის გაწყობილი. მათი ამოხნა გარკვეულ სირთულესთან არის დაკავშირებული. ამგვარი რითმების ლექსებს წერდნენ არჩილი და ვახტანგ მეექვსეც. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა თეკლა. შემდეგი გამოსვლელი იქნება თეკლა მესხი, რომელიც წარმოადგენს თემას ირონია. გავასიარებ ეკრანს და თეკლა მითხარი რა პრობლემა ხო არ არის? მადლობა ბოი. გასიარდა? კი, გაზიარდა ჩანს. პირველ რიგში მოგესალმებით. მე ვარ ქალაქ თბილისის 172 საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე თეკლე მესხი და დღეს წარმოგიდგენთ ირონიას. ტერმინი ირონია მომდინარეობს ბერძნული სიტყვიდან, რაც ნიშნავს დისიმილაციას ან გამოგონილ უმცირებას. ირონია თაბასიანობით შენიღული დაცინვა და დამცინავი გადაკვეთნა თქვამია. ითვლება, რომ ირონია გამოჩნდა უძველეს საბერძნეთში. ასე რომ ძველ ბერძნულში ირონიზაცია ნიშნავს ტყუილის თქმას, დაცინვას, პრეტენზიას. ხოლო ირონისტი არის ადამიანი, რომელიც სიტყვების დახმარებით ატყუებს. ბერძენი ფილოსოფოსი სოკრატე ირონიას იყენებდა სოპისტებთან კამათში, ამხილებდა მათ ყოვლისმცოდნეობის პრეტენზიას. სოკრატეს ირონია გულისხმობდა მოჩვენებით გულუბრყვილობას, მოწინააღმდეგის პოზიციის სისუსტის გამოსავლენად. მან ეს მეთოდი ჩამოაყალიბა როგორც დიალექტიკა, ანუ როგორც შემდგომში უწოდეს სოკრატესეული ირონია. კამათის ასეთი მეთოდი მოიცავდა გულუბრყვილო, მიუკერძოებელ სკეპტიციზმს გარკვეული დოგმის ან საყოველთაოდ მიღებული მოსაზრების მიმართ, რომელიც მოკლებული იყო ლოგიკას ან აზრის ბაზისს. სოკრატეს გულუბრყვილო გამოკითხვა ნაბიჯ-ნაბიჯა აშკარავის მოწინააღმდეგის არგუმენტის ამოვებას ან ილოგიკურობას, დიალოგის პარტნიორის შეხედულებების გაუზიარებლობით. ირონია იმაში მდგომარეობს, რომ თანდამსწრეები გათვითცნობიერებულნი არიან, რომ სოკრატე გაცილებით წკვიანია, ვიდრე წარმოაჩენს თავს და მხოლოდ ეტაპობრივად მოწინააღმდეგის არგუმენტების საკუთარი პასუხებით განიარაღებით ამტკიცებს საკუთარ უპირატესობას. სოკრატესეული ირონია ძალიან დახვეწილი და თავაზიანი ხერხია დოგმატური დებატების უხარვესო წარმართვისთვის. ირონიას რომის იმპერიაშიც იყენებდნენ. აქ ირონია გამოიყენებოდა სახალხო გამოსვლებში და რიტორიკაში, რომელშიც სიტყვებს საპირისპირო მნიშვნელობა ან დანიშნულება ჰქონდათ. შექსპირმა რომაული ირონიის იმიტაცია განახორციელა პიესაში იულიუს ცეზარი, მარკ ანტონის ნაწილში. მეგობარნო, რომაელებო, თანამოქალაქენო, დამიგდ ტყური, მოვედი, რათა დავმარხო ცეზარი, არა ვადიდო იგი. მონოლოგი ირონიით გრძელდება, რომელიც ცეზარის განდიდებისკენაა მიმართული, მიუხედავად იმისა, რომ მის მიერ შერჩეული სიტყვები მოჩვენებით მკვლელებს უჭერს მხარს, თუმცა სინამდვილეში მისი მიზანი არის საპირისპირო. დრამატული ირონია ირონიაა, რომელიც გვხვდება პიესებში, ფილმებში ან სხვა ნაწარმოებებში. მათი პერსონაჟის სიტყვები ან მოქმედებები გადმოგვცემს პერსონაჟისგან არნახულ მნიშვნელობას, მაგრამ აუდიტორიის მიერ ყოველივე არის გაგებული. მაგალითად, სოფოკლეში ოიდიპოსი რექსი აუდიტორია მიზის, რომ ოიდიპოსის მოქმედებები ტრაგიკული შეცდომებია, მანამ სანამ ის საკუთარ შეცდომებს შეიცნობს. დასავლელი მწერლები, რომლის ნამუშევრებში ტრადიციულად მოყავთ დრამატული ირონია, არიან უილიამ შექსპირი, ვოლტერი, ჯონათან სვიფტი, ჰენრი ფილდინგი, ჯეინ ოსტინი, თომას ჰარდი, ჰენრი ჯეიმსი და სხვა მრავალი. დრამატული ირონიას შევხვდებით ოჰენრის მოკვთა საჩუქრებში,
და ანტონ ჩეხოვის მოთხრობაში ლედი ძაღლთან ერთად. ირონიას ხშირად ბედის მიმართავს. გამოთქმა ბედის ირონია გულისხმობს, რომ ღმერთებიან ბედის ანგელოზები ერთობიან მოკვთავ და გონებათა თამაშით, გამიზნული ირონიით. ბედის ირონიის კარგი მაგალითია 1956 წელს ჰარვარდის მემორიალური ჰოლის სასაათე კოშკში გაჩენილი ხანძარი, მაშინ როდესაც მუშები მის აღდგენაზე მუშაობდნენ. ილია ჭავჭავაძე კაცი ადამიანში ლუარსაბთა თქარიძის გარეგნობას ასე აღწერს: უნდა გინახათ, რა ლამაზი იყო ჩვენი ლუარსაბი, ფეხშიშველა, ლურჯი კალმუხის ქუდით თავზით, წითელ პერანგის და მის განუშურებელ ამხანაგის ანაბარა გულ გადაგეღლი ფაშვიანი ჩიბუხით ხელში. დასასწყისში ავტორი ისე გვიხატავს ლუარსაბის გარეგნობას, თითქოს და მართლაც ლამაზია, მაგრამ შემდგომ მაგიდან წარმოგვიდგინა. და ბოლოს გავიხსენებ ანატოლი ფრანსის სიტყვებს, რომ სოფლიო ირონიის გარეშე იგივე იქნებოდა, რაც ტყე ჩიტების გარეშე. მადლობა ყურადღებისთვის. ძალიან დიდი მადლობა, თეკლე. შემდეგი გამოსვლები იქნება თაკო ბეშელავა. გისმენთ, თაკო? ახლა გავაზიარებ ეკრანს. გაზიარდა? კარგი. გამარჯობა, მე ვარ თაკო ბეშელავა, კოხნარის საჯარო სკოლის 11-ე კლასის მოსწავლე და წარმოგიდგენთ სუბიექტურ და ობიექტურ პირებს. ზნის პირი ორგვარია, სუბიექტური და ობიექტური. სუბიექტურ პირს მოქმედს უწოდებენ, ობიექტურს კი სამოქმედს. ესე იგი, სუბიექტის, ანუ მოქმედი პირის ქმედება გადადის ობიექტურ, ანუ სამოქმედო პირზე. ობიექტური პირი ორგვარია, პირდაპირი და ირიბი. თუ სუბიექტის მოქმედება პირდაპირ გადადის ობიექტზე, ეს ობიექტი პირდაპირია. მაგალითად, წინადადებაში ბავშვმა დავალება დაწერა, ბავშვი, ანუ მოქმედი სუბიექტი უშუალოდ მოქმედებს ობიექტზე, ანუ დავალებაზე. ამიტომ დავალება პირდაპირი ობიექტია. ირიბ ობიექტზე კი სუბიექტი უშუალოდ ვერ მოქმედებს. მაგალითად, გიორგი მანას ბურთი გადაუგდო, ამ შემთხვევაში გიორგი მოქმედებს ბურთზე. აქედან გამომდინარე, ანას, ანუ მას, იქნება ირიბი ობიექტი, ხოლო ბურთი, ანუ ის, პირდაპირი. პირთა გადანაწილების დროს ერთპირიან ზმნაში ყოველთვის გვაქვს მხოლოდ ერთი სუბიექტური პირი. ორპირიანში ერთი სუბიექტი და ერთიც ობიექტი. სამპირიანი ზმნა კი ერთი სუბიექტს და ორ ობიექტს შეიცავს. მართალია, ოთხპირიანი ზმნები იშვიათია, თუმცა აქაც არის ერთი სუბიექტური და სამი ობიექტური პირი. როცა მოცემულია ერთზე მეტპირიანი ზმნები, იქ ყოველთვის პირველი დაიწერება სუბიექტური პირი, ხოლო შემდეგ ობიექტები ასეთი თანმიმდევრობით: ჯერ ირიბი, შემდეგ პირდაპირი. სუბიექტური პირი სამ ბრუნვაში ხვდება: სახელობითში, მოთხრობითსა და მიცემითში. პირდაპირ ობიექტს ორი ბრუნვა აქვს: სახელობითი და მიცემითი, ხოლო ირიბ ობიექტს მხოლოდ მიცემითი ბრუნვა მოიპოვება. სუბიექტურ და ობიექტურ პირებს გააჩნია ნიშნები. ნებისმიერი ზმნა შეგვიძლია ვცვალოთ პირველი, მეორე და მესამე პირის მიხედვით, გარდა პირნაკლი ზმნებისა. სუბიექტური პირის ნიშნები პირველ და მეორე პირში, მხოლობით რიცხვში არის თავსართი, ხოლო მრავლობითში თავსართ ბოლოსართი, მესამე პირში კი მხოლოდ ბოლოსართებია. პირველი პირის მხოლობით რიცხვში გვაქვს თავსართი ვუ, მაგალითად ვხატავ მე, ანუ წერ მე. მრავლობით რიცხვში კი თავსართი ვუ და ბოლოსართი თუ, მაგალითად ვღებავთ ჩვენ, ანუ თამაშობთ ჩვენ. მეორე პირის მხოლობით რიცხვში თავსართებს ხს და ხ მეხუთე, მეშვიდე საუკუნეებში ძველ ქართულში ხდებოდით სუბიექტური პირის ნიშნებად. დროთა განმავლობაში ხ და სო თავსართების გამოყენება საჭირო აღარ გახდა, ხოლო ხ თავსართი ორიოდ ზმნაშია შემორჩენილი: მოხვალ და ხარში. მეორე პირი ძალიან მრავალფეროვანია, აქ მხოლოდ ბოლოსართებია: მხოლობითში ს, ა, ო, ხოლო მრავლობითში ენ, ნ, ეს, ან და ნენ. მაგალითად, წავიდნენ ისინი, ხატავს ის და ასე შემდეგ. ობიექტურ პირის ნიშნები, რა თქმა უნდა, განსხვავებულია სუბიექტურისაგან. სამე პირში მხოლობით რიცხვში გვაქვს თავსართები: პირველ პირში მხოლობით რიცხვში მ, ხოლო მრავლობითში გ, ვ თავსართია, მაგალითად მწერ შენ მე მას, გვწერ შენ ჩვენ მას. მეორე პირში არის მხოლობითში თავსართი გ, ხოლო მრავლობითში გ, თ თავსართ ბოლოსართი: ხატავ მე შენ, ან ხატავთ მე თქვენ. მესამე პირში ნიშანი მხოლოდ ირიბი გაჩნია: ხ და ს თავსართები. ზოგიერთ შემთხვევაში კი საერთოდ დაკარგულია, როგორც მრავლობითში, ასე მხოლობითში. პირდაპირ ობიექტს კი მესამე პირის ნიშანი არ აქვს. სუბიექტური და ობიექტური პირის ნიშნები ქართულ გრამატიკაში აკაკი შანიძემ აღმოაჩინა. სწორედ ეს თემა იყო მისი სადოქტორო ნაშრომი. მადლობა ყურადღებისათვის. ძალიან დიდი მადლობა, თაკო. შემდეგი გამოსვლელი იქნება ანიმას მშვენი, რომელიც წარმოგვიდგენს ორ თემას. ანია, ხარ? გამარჯობა. ახლა გავაზიარებ ეკრანს.
გაზიარდა, ხო? კიკი. ესე იგი, პირველი თემა იქნება თამარი, თინათინ და ნესტან დარჯანი ლიტერატურული და ისტორიული პარალელები. მე ვარ ანიმაზმიშვილი, 10 კლასის მოსწავლე მთისძირის საჯარო სკოლიდან. რუსთაველის პოემის დაწერის დრო მართალია დღემდე კამათის საგანია, თუმცა საბოლოოდ მაინც დადასტურებით ვამბობთ, რომ ტექსტი დაიწერა თამარის გამეფების შემდეგ, როცა ის უკვე დავით სოსლანთან დაქორწინებულია და ჯერ კიდევ არ არის გარდაცვლილი. მეფის თანამეცხედრე დავით სოსლანი, როგორც ვარაუდობენ, გარდაიცვალა 1207 წელს. ვეფხისტყაოსანი თამარისა და დავითის სახელმწიფო დაწერილი პოემა. მაშინ თამარ მეფეს რამდენადმე შეესაბამება თინათინი და ნესტანი, რომელნიც მას სხვადასხვა ასპექტიდან გამოხატავენ. ნესტანი პოემაში წარმოდგენილია უდიდესი ზეციური ნიჭით. მას შეუძლია სულით ხორცამდე სავსე იყოს სიყვარულით, სიბრძნით, სიმტკიცით, მაგრამ ბოლომდე იდეალიზებული პერსონაჟი არა. მის სისუსტეთ შეიძლება ჩაითვალოს სიფიცხე. გავიხსენოთ ხვარაზმშას შვილზე მისი გათხოვების გადაწყვეტილების მომენტი. მეფის ასული მრისხანე და შეუბრალებელი ხდება, როცა თვლის, რომ შეურაცხყვეს. ქვეყნის მომავალი მეფე ქალი შორის მჭურეტელობას იჩენს, ვერ ეგუება ინდოეთში ხვარაზმელთა გაბატონებას. თუ ჩავთვლით, რომ რუსთაველი არაფერს წერს გააზრების გარეშე, დავინახავთ თამარისა და ნესტან დარეჯანის მსგავსებას. ვეფხისტყაოსანი, რომელმაც არამარტო საფალავნო საგმირო ეპოსის როლი შეითავისა, იყო ერთგვარი პროპაგანდისტული იარაღიც. გავიხსენოთ მე-13-მე-16 საუკუნეების მიჯნის საქართველოს რეალური მდგომარეობა. გიორგი რუსად წოდებული თამარის ყოფილი ქმარი შერისხულ იქნა და სახელმწიფოდან გააძევეს. იქნებ დავინახოთ პოემაში უკვე ფარული გაფრთხილება, რამდენად უარესი შეიძლება იყოს ბედი მსგავსი ხვარაზმშას შვილისა. ვეფხისტყაოსანი არაბეთის მეფის როსტევანისა და მისი მზის მსგავსის ასულის თინათინის ამბით იწყება. თინათინი თავიდანვე იპყრობს ჩვენს ყურადღებას დინჯი გაწონასწორებული მშვიდი ბუნებით. ის მამის დარიგებას ბრძნულად ისმენს და თავმდაბლობასაც იჩენს. ნაწარმოების კითხვის დაწყებისთანავე დარწმუნებული ვართ, რომ არაბეთის მეფის ასული ღირსეულად გააგრძელებს სახელოვანი მამის გზას. იქნება სწორედ ისეთი სახელმწიფო, როგორადაც სურდა გამზრდელს. თინათინი დიდ გონიერებას იჩენს, როცა ავთანდილს უცხო მოყმის აზებნელად გზავნის. ეს ეპიზოდი მისი ხასიათის გასაგებად საყურადღებოა. აქ ვხედავთ კეკლუც ქალს, ვისაც მხნეს პასპეტის მოხიბლა გადაუწყვეტია. ფიქრობ, ამაზე მეტყველებს მისი ჩაცმულობაც. თინათინი თავად უმხეს სიყვარულს ავთანდილს, ეფიცება, რომ მის გარდა არავის გაჰყვება ცოლად, მხოლოდ ამის შემდეგ აძლევს დავალებას, მოძებნოს უცხო მოყმე. თინათინი ერთგული მიჯნურიცაა და კარგი მეგობარიც. თამარი ნესტან დარეჯანისა და თინათინის მსგავსად უძმო ქალი და ტახტის მემკვიდრეა. წესით არც თამარსა და არც ნესტან დარეჯანს არ ეკუთვნოდათ სამეფო ტახტი. თინათინის შემთხვევაში კი არსად ჩანს, ვისაც ეკუთვნის არაბეთის ტახტზე ასვლა. რატომ დასჭირდა რუსთაველს ასეთი სიუჟეტი? იქნებ ისევ იმისთვის, რომ თამარის გამეფების გაემართლებინა. თამარი იყო პირველი ქალი საქართველოს ისტორიაში და მანამდე არც წარმართული და არც ქრისტიანული მმართველობის დროს მეფეთ ქალი არ უკურთხებიათ. ამდენად თამარის გამეფების მომხრეებიც და მოწინააღმდეგებიც ბუნებრივია, რომ მე-12 საუკუნის საქართველოში მრავლად იქნებოდნენ. არ დაგვაუწყდეს, ეს შუა საუკუნეებია, როცა პატრიარქური ხასიათის მხოლოდ სოციალურ-პოლიტიკური წყობა კი არა, არამედ ფსიქოლოგიურ-მენტალური მდგომარეობაც. ძუხვადი ლომების გათანაბრებაც პატრიარქატის ხავერდოვანი განეიტრალების მცდელობა. თუ გავიხსენებთ ნესტან დარეჯანთან მიმართებით, არასდროს გამოიყენებოდა მეტაფორა ლომი. ვეფხვი კი ინდოეთის მეფის ასულის სამართლებრივი მდგომარეობა მეტად ჰგავს თამარისას, უფრო ნაკლებად თინათინისას. მაგრამ რუსთაველი თითქოს ერთი სიმბოლის სიბრტყეზე აყენებს თინათინისა და ნესტან დარეჯანს თავიდან. მერე კი ინდოელს აძლევს უპირატესობას ირიბი მინიშნებით. სიუჟეტის მიხედვით მას აქვს ბობოქარი ცხოვრება და თვით როსტევარი აფასებს განსაკუთრებულად. ამ უპირატესობის მინიჭებაშიც არის ავტორის სტრატეგია. თამარ ნესტანის მსგავსება არამხოლოდ სახოტბო, არამედ რამდენადმე პროპაგანდისტული მნიშვნელობისაცა. მადლობა ყურადღებისთვის. ახლა წარმოგიდგენთ მეორე თემას.
ვეფხისტყაოსნის 1313 სტროფს. ჩანს ხომ ისევ ეკრანი? კი, კი. ნესტან დარიჯანი ვეფხისტყაოსნის პერსონაჟი, ავტორისეული ირიბი თუ პირდაპირი მინიშნებით არაერთხელა წარმოჩინებული პოემაში. სწორუპოვარ ქალად. 1313 სტროფი ინდოეთის მეფის ასულს ეკუთვნის. ღმერთსა შემვედრე, ნუ თუ კვლა დამხსნა სოფლისა შრომასა, ცეცხლსა წყალსა და მიწასა ჰაერთა თანაძრომასა. მომცნეს ფრთენი და აღფრინდე მივხვდე მას ჩემსან დომასა. დღისით და ღამით ვხედვიდე მზისა ელვათა კრთომასა. ბოდიში, ეკრანი უნდა გააზიარო. ისევ იგივეა გაზიარებული. უკაცროს 1 წუთი. გამოდი და თავიდან გაზი. აჰა. ეხლა თუ ჩანს? აი, დიახ, ხა ჩანს, მადლობა. გავაგრძელებ მაშინ. ამ სტროფის მიხედვით ნესტან დარიჯანი ტარიალს წერს. ღმერთს შემოვედრე, იქნებ გამანთავისუფლოს ამ ქვეყნიური გარჯისგან. დამხსნას ცეცხლსა, წყალსა და მიწასა ჰაერთა. მომცეს ფრთები და აუფრინდე ვეციო ჩემს საწადელს დღისით და ღამით მზის ხივთა ციმციმს ხედვიდე. მატერიალური სამყარო ფეოდალურ ხანის მოსაზრებით 4 ელემენტისგან შედგება: ცეცხლი, წყალი, მიწა და ჰაერი ფიზიკური. ამ ქვეყნიური მდგენელებია. ამაო ამ ქვეყნიურობა და მისგან თავის დაღწევა შვება. ნესტანს აქვს სურვილი აღმაფრენისა. სამყარო ქრისტიანული ფილოსოფიის მიხედვით სამი ნაწილისგან შედგება: სკნელი, ქვესკნელი და ზესკნელი. და ზეცაში უნდა დამკვიდრება, სადაც მიუაჩრდილებელი ნათელია. იქ დღე და ღამე მზე ანათებს. ეს მზე არაა ის ნათობი, რომლის გარშემოც ტრიალებს დედამიწა. მზე ხატი და სახეა ღვთისა. ღმერთთან მიახლება ყველაზე დიდი მიზანია ადამიანისთვის. თუ დავაკვირდებით, ნესტან დარიჯანი ამ მიზანთა შეგებებას ჩქარობს. ღმერთთან მიახლება სიკვდილის გარეშე წარმოუდგენელია. სიკვდილს როგორც სულხან საბა ამბობს, ნატრობს ისეთი ადამიანი, ვინც უკურნებელი სენითაა ავად. ან კაცთაგან მოძულებულია, ან კიდევ აუცილებლად სამოთხის მომლოდინია. ტარიელის მიჯნური სწორედ სამოთხის მომლოდინია და სტროფის მიხედვით ამაოებისგან დახსნაც იმიტომ უნდა, რომ დროზე ჩამოსცილდეს მუხთალ წუთისოპალს. მადლობა ყურადღებისთვის. უღრმესი მადლობა, ანი. შემდეგი გამოსვლელი იქნება ნატალი ბუსკივაძე, რომელიც წარმოადგენს 803 სტროფს. მოგესალმებით. ახლა გავაზიარებ ეკრანს. გაზიარდა? დიახ, გაზიარდა, მაგრამ თვითონ დოკუმენტი არ ჩანს. ეკრანი გააზიარებ. მეც თავიდან გაზიარებ. ეხლა ჩანს? აი, ახლა გამოჩნდა. დიახ, მოგესალმებით, მე ვარ ნატალი ბუსკიოძე, თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ ვანკეთის საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე. ვეფხისტყაოს ანში ანდერძი ავთანთილისა როსტანოვის წინაშე ერთ-ერთი გამორჩეული თავია. ამ თავიდანში მოგთავაზებთ 1803 სტროფის ანალიზს. ეს სტროფი კი ასეთია: არას გარგებს სიმძიმილი, უსარგებლო ცრემლთა დენა, არ გარდავა გარდულელად მომავალი საქმე ზენა, წესი არის მამაცისა მოჭიროება ჭირთა თმენა, არ ვის ძალუ ცხორცილსა განგებისა გარდავნელა. ცრემლთა ღრვა და დარდი სასარგებლო არა. ცეციური გადაწყვეტილების შეცვლა არ მოხდება. კაცმა გასაჭირი უნდა მოითმინოს და არავის შეუძლია განგების შეცვლა. ასეთია სტროფის პარაფრაზი, მაგრამ ჩვენთვის აქ სხვა რამეა საინტერესო. რადგან ბედიც და უნდა ვეცადოთ, რომ დადი სიხარულით შეცვალოთ, გვასწავლის ვეფხისტყაოსანი. რომ არა იმდენი ექსპერიმენტი და მცდელობა, რაოდენიც ავთანდილმა თავის თავზე აიღო, პოემაში ბედნიერი დასასრული არ გვექნებოდა. არაბის პასპორტისთვის ცხოვრება ბერი კიტრების კრეფა არა. წუთისოფელმა მას რამდენჯერმე ხელთ ნაჭედი ბედნიერება გამოაცალა.
მაგრამ ასე ურჩევდნია ავთანდილს. მან სამწლიანი ოდესია მაშინ დაიწყო, როცა თინათინმა სიყვარული გამოუცხადა. უცხო მოყმის ამბის არაბეთში ჩატანის მერეც და ქორწილის დასრულებისთანავე ტოვებს სატრფოს, რადგან დარდისთვის ვერც ტარიელს იმედებს და არც თავი უნდა იყოს ფიცის გამტეხი, ან არა მეგობრული. მეორეც, საგულისხმოა, რომ ავთანდილი განგების გარდაულობას აღიარებს. სამყარო წინააღმდეგობებითაა სავსე, ცოდვა და მადლი, ბოროტება და კეთილი, ბნელი და ნათელი, სიყვარული და მტრობა, სიბრძე და სიბრიყვე. გვერდიგვერდ არსებობენ და ადამიანს აქვს თავისუფალი არჩევნის უფლება. განგების ძალა ეს არის, რწმენის ერთგვარი მძაფრი გამოხატვა. პოემაში გამოხატულ თეზის, რომ ბედი მუხთალია, ხოლო განგება სამართლიანი, არაერთგან გვახსენებს რუსთაველიც. სტროფის მიხედვით გასაჭირის გადასატანად მოთმენაა საჭირო და განგების ღვთისნება გარდაუვალია. მადლობთ ყურადღებისათვის. მადლობა შენ. შემდეგი გამომსვლელი იქნება ბარბარე შვერიძე. მე გავაზიარებ ეკრანს. გაზიარდა? კი, მადლობა. გამარჯობა, მე ვარ ბარბარე შვერიძე და დღეს წარმოგიდგენთ სწავლის 1495 სტროფის ანალიზს. ვაფხის სტროფის მიხედვით სიკეთე უცვლელია, მისი გამარჯვება გროტება და გარდაუვალია. როდესაც პოემის ფინალური ნაწილი სიტუაცია რადიკალურად იცვლება. დადარდიანებული და სიკვდილის პირას მყოფი გმირები ამოყენა გარწმუნებულნი არიან. მათ ისნეს ბზისთავი ნესტან დარეჯაინ და შემდეგ ვლადისათ მცირე დაბრყოლებას ილო დამარცხებენ. ავთანდილის დაკრწნების საკითხის მოგვარება, ინდოეთის რამაცხანისა გადა გათავისუფლება და ასე შემდეგ. გავადევნოთ თვალი 1495 სტროფს, რომელშიც კიდევ ერთხელ არის ნახსნები ცნობილი ფილოსოფოსი დიმნოს დიონისემ. ამ საქმესა დაფარულ საბრძენი დიმნოს გააცხადებს, კმერცი კარგს ამოავლინებს, დაბროთს არ დაბადებს. ავსაც ამერც შეამოკლებს, კარგს ახანძლად გააკლადებს, თავს ამისა უკეთესა უზატყოფს არ აზადებს. პირველივე სტრიქონიდან გვამცდებს რუსთაველი დაფარულის შესამცნებლად და გვიქმნის მოლოდინს, რომ რაღაც განსაკუთრებული უნდა გვითხრას. ეს განსაკუთრებული კი ისაა, რომ ღვერთი არავის დაბადებს ბოროტს, თუ დაბადებ თუ ბოროტება სადმე წარმოიქმნა, მას აუბნებას წამში შეამოკლებს და სიკეთეს კი გაახარგლებს. უკეთესის უზადოს თამასამდე ასწევს. დიონესე არეოპაგელი, არეოპაგიტიკის ავტორი, როგორც ამობენ, არის პეტრე იბერი, რომელმაც მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა ქრისტიანული მსოფლიო ხედულობის ჩამოყალიბებაში. გავხსენოთ ამავე სტროფის შინაარსის ანალოგი, როდესაც თინათინი ეუბნება მამამისს უცხო მოყვის ხივლის მერემ. ბოროტიმცა რაც შეექმნა კეთილისა შემოქმედსა. გამოდის, რომ მხსოვნის ავტორი სრულიად იაზრებს არეოპაგიტიკულ მოსაზრებას და მეტიც იმოწმებს კიდეც დიონისეს. სიკეთე და ბოროტება ცხოვრების განუყოფელი ნაწილია. წმინდა ბასილი დიდი გვასწავლის, რომ ბოროტებას არ უპასუხოთ ბოროტებით. როცა ბოროტებას ბოროტებით პასუხებთ, ის არ მაგდება და უარესი ხდება. ძენი ადამიანი ბოროტებას სიკეთით უპასუხებს და ამით გზას უკეთებს ცოდვას. რატომ მას სიკეთე ძლიერი? მხოლოდ იმიტომ, რომ სიკეთე თავად უფალია. ასე ჯერთ მოწუნეებს. მადლობა დიდი ყურადღებისთვის. მადლობა ბარბარა. და ბოლო გამომსვლელი იქნება მარიამ გრიგავაშვილი, რომელიც წარმოადგენს 1542 სტროფს. ვაკისმენთ. მოგესალმებით. მე წარმოგიდგენთ დღეს, როგორც ბაიან 1545 სტროფის ანალიტიკურ კომენტარს. ვეფხის პაუზაში ქალის ღვთაებრივ სილამაზს აღქმა მეტაფორული გააზრება, ეპითეტებით შემკობა და გადმოცემა ხშირად გვხვდება. ამის ერთ-ერთ მაგალითად შეგვიძლია მოვიყვანოთ მეფე როსტევანის ნათქვამი ნესტან დარეჯანის შესახებ. ზოგადად, მეფე როსტევანი გამორჩეული პერსონაჟია თავისი მასშტაბურობით. მისი როგორც მეორე ხარისხოვანი გმირის სახე არამარტო პირდაპირი მნიშვნელობით, არამედ ირიბითაც შეიძლება საინტერესოა. დავაკვირდეთ 1545 სტროფს. ეტყვის მზეობითა გაქო ნათელო და დარიანო, შენთვის ხელმო გონებანი არაცუდად არიანო, ზიანო და მთვარიანო, ელტატრაო დარიანო, თქვენ საჭუტად აღარ მიდით არაბარნო დარიანო. მეფე როსტევანი ამ სიტყვებს ნესტან დარეჯანს უძღვნის. ხედავთ, რომ არაბეთის მეფე სათქმელის კარგად თქმელი, გონიერი და ჰუმანისტია. ამ სტროფის სამიზნე ეთმობა ნესტან დარეჯანის ქებას, ადარეს მოწმენდელ ცას, ზესთან მთვარეს, ბედნიერებას კლავზე გაჩენილად თვლის, ხოლო უკვე მეოთხე სტრიქონში როსტევანი მიმართავს ვარდებს და იებს, რომ მათი ცქერა აღარ უნდა, როცა ასეც ლამაზ ქალს ხედავს. ხატური მიმართვა ყვავილებისადმი ნასა წარმოაჩენს როსტევანის ესთეტიკურ ბუნებას. ამ სტროფის უკანასკნელი სტრიქონი კიდევ ერთხელ ადასტურებს იმ ფაქტს, რომ შოთა რუსთაველი ხატური სიტყვის დიდოსტატია. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა შენ. და ვფიქრობ, რომ სულ ეს იყო.
ძალიან სუბულკი და სასიამოვნო შეხვედრა იყო, მეთქვით. და დიდი სიამოვნებით მოვისმენდით თქვენ შთაბეჭდილებებს, ასევე თქვენს გაგიზიარებთ ამას. და დიახ, უღრმესი მადლობა თითოეულ გამოსვლელს, ძალიან კარგები იყავით. და მართლა მეამაყებით. ალბათ ნატალია არის ის თქვენი ხო? სულ მოვიწდება ჩართვა. პირიქით, მადლობა თქვენ, ძალიან სასიამოვნო იყო თქვენი მოსმენა, მართლაც ამაღელვებელი, მართლაც დასაფასებელი. უღრმესი მადლობა ამ მოტივაციისთვის, იმ უხტისათვის, რაც თქვენგან მოდის. დასაფასებელია ნამდვილად. მადლობა ეკუთვნის თქვენ მასწავლებელს. და გისურვებთ წარმატებებს. დანარჩენ კოლეგებს ვთხოვთ, რომ გამოთქვათ თქვენი მოსაზრება, თუ გინდათ დავიცვათ ხელის აწევის პრინციპით, უსურვოთ ჩვენს, აი, რა შენიშნები გაქვთ, რა გესმისცემთ, რა ქვია, რაღაც მითითებებს ჩვენ ბავშვებს. გთხოვთ, აიწიეთ ხელი კოლეგებო. ფილისა წევა ჩანს თქვენთან. კი ჩანს. ბატონი როლანდი, გისმენთ? საღამოშვიდობის იმედია ჩემი ხმა კარგად ისმის? ისმის კარგად. მე მინდა ჩვენს მოსწავლეებს დიდი მადლობა გადაუხადო და უთხრა, რომ დღეს საღამოს თითქმის უხარვეზო იყო ყველაფერი. თუ არ გავითვალისწინებთ ტექნიკურ მხარეს, პლატფორმამდე, როგორც ჩანს, ცოტა აურდაურია დღეს და თავისთავად ცხადია ბავშვები აქ ვერაფერს გახდებოდნენ, იმიტომ რომ მათგან დამოუკიდებელი მიზეზებით მოხდა ეგა. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ბაიას, რომელმაც შესანიშნავად და გაუწია ორგანიზება დღევანდელ საღამოს. ქალბატონ ნატალიასაც თავისთავად ცხადია ეკუთვნის ჩვენგან ყველა ორდენი, რაც კი შეიძლება არსებობდეს პედაგოგებისათვის. მადლობა ქალბატონ ნატალიამ ბავშვების მხარდაჭერისა და გამხნევებისათვის და ზოგადად ყველა თქვენგანზე შემიძლია უსასრულო და დიდხანს ვისაუბრო მხოლოდ სიყვარულით, მხოლოდ პატივისცემით. მე ვიცი, რომ თქვენ ააშენებთ იმ საქართველოს, სადაც მე მიგდა ბედნიერი სიბერე მელოდება. მოკლედ, ჩვენ გვაქვს ჩვენი ცალკე ჯგუფი, სადაც შემიძლია ხოლმე უფრო ხმამაღლა და უფრო მახიანად გამოგიტყდეთ სიყვარულში, თუმცა ახლა დღესაც ვერ შევიკავე თავი და ამდენი ხალხის წინაშე გეუბნებით ბავშვებო, რომ თქვენ ხართ ძალიან მაგარი მოქალაქეები, ძალიან მაგარი ბავშვები და ძალიან მეამაყება, რომ თითქმის უკვე 7 თუ 8 თვეა გვერდიგვერდ მოვდივართ და ასე მგონია არასოდეს ყოფილა ჩემ ცხოვრებაში ისეთი საათი თუ წუთი, როდესაც თქვენ არ გიცნობდით. მადლობა კიდევ ერთხელ ყველა მსმენელებსაც, გამოსვლელებსაც და რა თქმა უნდა ჯგუფის ხელმძღვანელებსაც. მადლობა პირიქით თქვენ. დოლაკიძე იწევს ხელს. დიმი, გისმენთ, ჩართეთ მიკროფონი. მოგესალმებით, მივესალმები ფორუმის მონაწილეებს ყველას. მართლაც სასიამოვნო იყო თქვენი მოსმენა და ნამდვილად მადლობას იმსახურებენ ფორუმის ორგანიზატორები. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო ამ მოსწავლეების მასწავლებელს, ბატონ როლანდ ხოჯანაშვილს, რომ ასე ენერგიულად და ენთუზიაზმით შრომობს ამ მოსწავლეებთან. მე ინტერესით ვუსმენდი ყველას და ფორუმის ერთ-ერთი მონაწილე ჩემი მოსწავლეც იყო ნატა ბუსკივაძე, მინდა მასაც უსურო წარმატებები და მის ახლად შეძენილ მეგობრებს. მე ნამდვილად მიხარია, რომ ასე სიღრმისეულად იაზრებენ ბავშვები ჩვენი ხელი ხელსა გოგმანები პოემის სტრიქონებს, ასევე გრამატიკულ საკითხებსაც აქცევენ ძალიან დიდ ყურადღებას და გამოაქვთ ასეთ ფორუმზე. და რა ვიცი, მინდა ყველას გისურვოთ წარმატებები და წინსვლა. დიდი მადლობა. მადლობა პირიქით თქვენ. უღრმესი. ნანი ქალბატონი, ნანი ჩამანაძე. გისმენთ? მოგესალმებით. ეს ჯგუფი, მოტივირებული მოსწავლეების ჯგუფი, ჩემთვის ძალიან საყვარელი ჯგუფია. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვიცნობთ არავინ რეალურად ერთმანეთს, მაგრამ ასე მგონია, რომ ეს ბავშვები ჩემს წინ საუბრობენ, მათ დედიხანია ვიცნობ, წარმატებებს გისურვებთ თითოეულ თქვენგანს
თქვენს მასწავლებელს. არ ვიცი, ნამდვილად აღფრთოვანებული ვარ თქვენი დამაჯერებელი საუბრით, თქვენი დიქცია, თქვენი გადმოცემა მართლაც მომაჯადოებელია. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო ნატალია, თქვენ და არ ვიცი, მე ვარ თქვენი ერთგული მსმენელი და თქვენი გულშემატკივარი. მე მჯერას, რომ საქართველოს ზუსტად თქვენი და თქვენი სტანების შეწევნით გაწყინდება. ბრავო ბავშვებო, ძალიან მაგრები და ძალიან საყვარლები. მადლობა პირიქით თქვენ, რომ გვერდში გვიდგახართ, უდგახართ ბავშვებს და მართლა დასაფასებელი ამ ბავშვების მონდომება, შრომა და ყველა მასწავლებელმა უნდა ნახოს, მით უმეტეს როცა იციან, რომ ბავშვები ფორუმში მონაწილეობენ, მუშაობენ და სტიმულია ბავშვისთვის, როცა საკუთარი სკოლის საგნის მასწავლებელი უსმენს მას და ჯერ თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ ერთმანეთს გულშემატკივრობენ და როგორი მონდომებული არიან, რომ არაფერი შეეშალოთ, არა არ ინერვიულონ და ერთმანეთს როგორ ამხნევებენ. ეს არის მართლა ძალიან ისეთი მუხტი მოდის ამ ბავშვებისგან, რომ მე თვითონ გაოცებული ვარ. ჩვენ მაგალითი გვაქვს ამის წინა ფორუმზე და ვთქვი, მაგალითი გვაქვს ასაღები ბავშვებიდან. დიდი მადლობა ბატონო როლანდ, როგორც თქვენ ღელავდით, ისე ღელავდი მეც. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ნასი ამოვნები დაურჩი, გაიხარეთ. მადლობა, მადლობა დიდი. მაია გოგბერაშვილი. საღამოშვიდობისა, მოგესალმებით ყველას. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, თქვენ გალოდონა ნატალია, რომ ეს ბავშვები გაგვაცანით, გვასმენინებთ ასე სასიამოვნო ფორუმებს. ყველა ფორუმის მსმენელი გახლავართ და მე დაგეთანხმებით იმაში, რომ ნამდვილად ყურადსაღებია ის დამოკიდებულება მოსწავლეებს თვითონ ერთმანეთთან, რაც აქვთ და კიდევ ერთხელ გამოჩნდა დღევანდელ ფორუმზე. მადლობა იმ დიდი შრომისთვის, ბავშვებო, რასაც თქვენ დებთ ამ ნამუშევარში, რომელიც ჩვენამდე მოგვაქვს, და უღრმესი მადლობა ბატონ როლანდს, რა თქმა უნდა, რომ ჩვენ გაგვაცნო ეს ბავშვები და მუშაობს მათთან. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, სასიამოვნოა თქვენი მოსმენა ყველა ფორუმის. მადლობთ. მადლობა. თავად ბავშვებს ხომ არ სურს? ნაიმე ეს თქმა. მაისურაძე მარინა, გისმენთ? საღამომშვიდობის, მოგესალმებით. ძალიან დიდი ინტერესით ვუსმენდი ამ ფორუმს. ფორუმის ყველა მონაწილეს ვუსურებ წარმატებას, წინსვლას და მართლაც რომ სასიამოვნო ეს ერთი საათი გავატარეთ თქვენთან ერთად. უღრმესი მადლობა ამ დიდი სიამოვნებისთვის. წარმატებებს ვუსურებ ბავშვებს, მათ მასწავლებელს, მასწავლებელს და ყველა თქვენგანს და თქვენთაგანს, ვინც ამ საკმაოდ კარგ საქმეს უძღვებით და აგებით ჩვენი საკეთილ დღეს. მადლობა. მადლობა თქვენ. ღონეშვილი დარიკო. გამორთეთ დანარჩენებმა მიკროფონები, ხმაური მოდის. კიდევ მოგესალმებით და მინდა რომ აღნიშნოთ ჩემი დიდი მადლობა ამ ჯგუფისადმი და ამ ჯგუფის ხელმძღვანელისადმი ბატონ როლანდისადმი. მართლა ძალიან დიდი სტიმულია, არა მარტო ბავშვებისათვის, მართლა მასწავლებლებისთვისაც და მსმენელებისთვისაც. და მინდა ჩემი აღფრთოვანება გამოხატო აი ამ ბავშვების მონდომებისა, ქართული ენის, მარტო ქართული ენის შესწავლისათვის კი არა, ხოლო მეგობრობისთვის, აი ასე სხვადასხვა კუთხის ბავშვები რომ არიან გაერთიანებული და ამათი მეგობრობა რომ დიდხანს გაგრძელდება და ძალიან ლამაზ სტიმულს მისცემს ადამიანობის ურთიერთობაში, აი ეს მიხარია ძალიან და მაქვს იმედი რომ ესენი იქნებიან ერთმანეთის მხარში მდგომი
კარგი მეგობრები, თავიანთ მასწავლებელთან ერთად და მე დიდი პატივისცემა, დიდი მოწიწებით მინდა გამოხატო უღრმესი მადლობა ბატონ როლანდისადმი ასეთი ლამაზი ენთუზიაზმის, ასეთი ლამაზი მოტივაციისათვის. აი ეს ძალიან დიდი საქმეა, მე ვფიქრობ, რომ რასაც მართლა დაემჩნევა ბავშვების სულსაც და მათ მსმენელებსაც. მადლობა დიდი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. ბავშვებო, ხომ არ იტყვით რამეს? ხომ არ გსურთ? არ დაგრჩეთ დაჩაგრულები? იმიტომ რომ არ შემიძლია რომ ბატონ როლანდის არ გადავხადო უღლესი მადლობა. აი უდიდესი გამოცდილება მოგა. ყოველი გაკვეთილიდან ძალიან ბევრს ვიღებთ და აი თუნდაც მართლა აი როგორც აღნიშნეთ ამ ჯგუფში ძალიან დაუმეგობრდით ყველანი ერთმანეთთან, მთელი საქართველოდან ვიცნობ უკვე ბავშვებს და აი ეს მართლა ძალიან ბევრს ნიშნავს ჩემთვის. ამასთანავე შემდეგ წელს მიუხედავად იმისა, რომ ამერიკაში მომიწევს სწავლა, ბატონ როლანდის გაკვეთილებს აუცილებლად დავესწრები, როგორც კი ამის საშუალება მექნება და ასევე პირობას ვდებ, რომ ვეფხისტყაოსანს გავაცნობ ამერიკელებს, რომ კონდეთ წარმოდგენა, როგორი საოცარი ლიტერატურა გვაქვს და არა მარტო ვეფხისტყაოსანს, რა თქმა უნდა. და აი მართლაც ძალიან ბევრს გვაძლევს ეს ადამიანი. არ ვიცი, სიტყვებით ვერ გამოვხატავ მადლიერებას და ძალიან უღმესი მადლობა ყველაფრისთვის. თქვენი წარმატება იტყვის, ბაია ყველა სიტყვას აბსოლუტურად. რისი თქმაც ახლა გინდათ, გულში გაქვს და ვერ ახერხებ რაღაცა ემოცია გიშლის, თქვენი წარმატება იტყვის ამას ყველაფერს წლების შემდეგ და გისურვებთ, რა თქმა უნდა, ყველას გქონდეთ ძალიან ძალიან წარმატებული მომავალი, იმიტომ რომ თქვენ ხართ ჩვენი სიძლიერე. თეკლა მესხი. პირველ რიგში მეც დავიწყებ ტრადიციულად როლანდი მასწავლებლის მიმართ მადლობის გადახდით. დიდი მადლობა მას ყველაფრისთვის. გარდა იმისა, რომ ძალიან მაგარი მასწავლებელია, არის ჩვენთვის ნომერ პირველი მეგობარი, რომელსაც ნებისმიერ თემაზე შეგიძლიათ ესაუბროთ. ასევე მადლობა ყველა გამომსვლელს და არა გამომსვლელს, იმიტომ რომ ყოველთვის ძალიან დიდი სტიმული, ძალიან დიდი მოტივაცია ექნება ამ ბავშვებისგან და არასდროს არ მეგონა რომ ვინმეს ასე დაუმეგობრდებოდი ონლაინ. და ძალიან მიხარია ეს. ასევე მადლობა ბაიას დახმარებისთვის და ყველაფრისთვის და მადლობა თქვენ ქაბატონო ნატალია, რომ ხარს გვიჭერთ და გვერდში გვიდგახართ. მადლობა პირიქით თქვენ. მარიამ, გისმენთ? Ну, ეს დავიწყებ, რა თქმა უნდა, ალბათ არ მეყოფ არც ერთი ფორუმი და არც არაფერი როლანდ მასწავლებლის საქებარი შეტყვების საქმეთ, იმ დონის ზეს საუკეთესო ადამიანია მე მასწავლებელი და მასწავლებელთან ერთად არის ჩვენი საუკეთესო მეგობარი. და შემდეგ ეკლას ვარ დავეთანხ მოიმაში ყველა თემაზე შეგვიძლია, როგორც ჩვენს თემებთან დაკავშირებით, ასევე არა თემებთან და პირად თემებზე შეგვიძლია მასთან საუბარი. და აი ინდონეზია მიყვარს, არც დიდ ერთხელ ყავს ხოლოდ პირადად ნანახი, მაგრამ ინდონეზია მიყვარს ეს ადამიანი, რომ აი არ ვიცი, უფრო არამარტო მასწავლებელი, ბევრად მეტია ის ჩემთვის და მართლა საუკეთესო ხართ მას და დიდი მადლობა ყველაფრისთვის და ბაიას, რომ მადლობა არ გადაუხადო, არ შემიძლია, ძალიან კარგად გავუძღოთ ამდენ ფორუმს. დიდი მადლობა ბაიას და დიდი მადლობა ქალბატონ ნატალიას, რომ ყველა ფორუმზე ესე გვერდში გვიდგას ყოველთვის. მადლობა თქვენ პირიქით. მე მგონი ამოვწურეთ, ხო? თუ სურს ვინმის ხელი, არავის აღარ აქვს რა. ა საბა, ბოდიში, საბა. ბავშვებმა ძალიან კარგად აღწერეს ჩვენი როლანდი მასწავლებელი და არ შემიძლია რომ არ დავამატო. როლანდი მასწავლებელი რომ გავიცანი, ძალიან ბევრი რამე შეიცვალა ჩემს ცხოვრებაში, ბევრი რამე მომემატა და ბევრ წარმატებასაც მივაღწია იმის შემდეგ.
და უბრალოდ ისეთი ადამიანია, ისეთი მასწავლებელია ჩვენთვის და ისეთი მეგობარია მასწავლებლის შემდეგ, რომ აი სიტყვებით ვერ აღწერ, ვერცმე და მგონი მართლა ვერავინ ვერ აღწერ სიტყვებით ისეთი მასწავლებელია ჩვენთვის, როლანდი მასწავლებელი. გვიყვარხართ მას ძალიან. მადლობა. მე ძალიან ვიყვარხართ ბავშვებო და თაკოს აქვს ხელი აწეული, გურული როგორი ჩვენს არ ვიცი რომ არ ლაპარაკობს. ანუ უფლების მინიჭების გარშე თაკოს შეგიძლია ილაპარაკო. აა სიამოვნებისგან 10 თუ 20 კილოგრამი მომიმატა, ეხლა ეს ნამდვილად დამჭირდებოდა ჩემი წონის პატრონს, მაგრამ მაინც მიხარია რომ სიამოვნების და ბედნიერებისგან არის ეს წონის მატება. მიყვარხართ ბავშვებო მართლა გულწრფელად. ჩვენც ძალიან. ჩვენც მას. ამოვწურეთ? ამოვწურეთ, მე მგონი, ხო? დიდი დიდი მადლობა ყველას. უღმესი მადლობა შესანიშნავი ფორუმისთვის. მადლობას გადაგიხდით დამსწრეს საზოგადოებას, არა მარტო მოსწავლეებს და პედაგოგს, არამედ ვინც მოგვისმინა და შემოვიდა გამონახა დრო, რომ ჩვენთან ერთად გაეტარებინა ეს 1 საათი. წარმატებები მინდა გისურვოთ ბავშვებო და გელოდებით მომავალ თვეში მაისის თვის ფორუმზე, ხო? დიახ, დიახ. წარმატებები, აბა. ბაია, როდის მიფრინავ? მე ალბათ აგვისტოს ბოლოს. ან მაისში იქნები ჩვენთან ერთად, ხო? რა თქმა უნდა. წარმატებები, აბა, წარმატებები თქვენ მასალებს და დაგემშვიდობებით 100 ამაყები. წარმატებები ყველას, ველოდებით მომდევნო ფორუმს. კი ბატონო.